მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძეა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ დიაბეტური ნეფროპათია. ზოგადად ვისაუბროთ ამის შესახებ, რას ნიშნავს, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, პრევენციის გზებზე, ასევე ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა მედჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი ნეფროლოგი ანა შამანაძე. მოგესალმებით ანა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად ანა, რომ ახსნათ ზოგადად რას ეწოდება დიაბეტური ნეფროპათია. მადლობა შეკითხვისთვის. დიაბეტური ნეფროპათია, ის სახელიდანაც მის ადვილი მისახვედრია, ეს არის თირკმლის დაზიანება. Diabetes დროს მოიცავს როგორც ტიპი 1-ის მქონე, ასევე ტიპი 2 დიაბეტის მქონე პაციენტებს. გასაგებია. და რო ვისაუბროთ, რა არის ამის გამომწვევი მიზეზი ძირითადად? გამომწვევი მიზეზი თავად არის დიაბეტი, ხდება მიკროციркуლაციის დარღვევები, რომელსაც საბოლოოდ, როგორც ვთქვით, დიაბეტს ბევრი გართულება აქვს და ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის თირკმლის დაზიანება, რომელიც სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოვლინდეს. სიმპტომები რა ახასიათებს ძირითადად, აი რა სიმპტომები, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? სამწუხაროდ ცუდი ის არის, რომ კლინიკური ესეთი სპეციფიური კლინიკა არა აქვს. ხშირად პაციენტი შეიძლება იყოს საერთოდ ასიმპტომური, ანდაც გამოვლინდეს არასპეციფიური კლინიკური ნიშნებით, როგორიც არის შეშუპება, როგორიც არის არტერიული წნევის მატება, იშვიათად უკვე უფრო ძლიერი გართულების შემთხვევაში შარდის რაოდენობა შეიძლება შემცირდეს, უტყუო არის ესეთი გადაჭრითი სპეციფიური კლინიკური ნიშანი, რომელიც პირდაპირ მიუთითებდეს თირკმლის დაზიანებაზე, სამწუხაროდ ესეთი არ აქვს. ზოგადად აი რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა? სიმპტომები თქვენ რაც ჩამოთვალეთ, აქედან გამომდინარე, ეს ყველა სიმპტომი ამისკენ მიუთითებს თუ შეიძლება ვთქვათ, ვივარო სხვა რაღაცა შეიძლება იყოს, მაგრამ მაინც ღირს გადამოწმებად? რა თქმა უნდა, საბედნიეროდ ყველა ეს კლინიკა არ არის პირდაპირ თირკმლიდან გამომწვეული. თუ ავიღებთ თირკმლის ქრონიკულ უკმარისობას, ერთ-ერთი წამყვან მიზეზად დიაბეტი შეიძლება ჩაითვალოს. და უშუალოდ დიაბეტიანი პაციენტებიც რო ავიღოთ, დაახლოებით უხეში ციფრით რო ვთქვათ, მე-13 შეიძლება თირკმლის ამა თუ იმ ფორმის დაზიანება უკვე ქონდეს. ანუ კონკრეტულად ამ პოპულაციაშიც და თვითონ ცალკე თირკმლის დაზიანებაზეც თუ ვისაუბრებთ, დიაბეტი და დიაბეტური ნეფროპათია საკმაოდ მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან. ამ შემთხვევაში ანუ რომელ ექიმს უნდა მიმართონ, აი თავდაპირველად სიმპტომებიდან გამომდინარე, ვინ სვავს ამის დიაგნოზას ასე თქვა? სიმპტომები საკმაოდ არასპეციფიური არის. მთავარი არის ამისთვის არა კონკრეტულ ექიმთან, არამედ თუნდაც საკონკრეტული ანალიზების გაკეთება. ზუსტად იმისთვის, რომ გამოიჩინოს ეს კონკრეტული კლინიკა არის თირკმლიდან, არის კარდიოლოგიური მიზეზის გამო თუ სხვა ბევრი მიზეზით, რომელმაც ხა ძალიან არასპეციფიური კლინიკა ჩამოთვალე, არტერიული ჰიპერტენზია, შეშუპება, ნამდვილად ბევრ პათოლოგიის დროს შეიძლება შეგხვდეს. ამიტომაც ანალიზის კონტროლი ყოველთვის უფრო ინფორმატიული არის და ყოველთვის უფრო გვეხმარება დიაგნოსტიკაში დასმაში, ვიდრე თვითონ თქვა კლინიკური ნიშნები. კი ბატონო, ჩვენ ახლა თქვენი საუბრეთ დიაგნოსტიკასთან დაკავშირებით და როგორ ხდება დიაგნოსტიკა, აი როგორ უნდა დავადგინოთ, რამე ანალიზია საჭირო და როგორ ტარდება, ამაზე ვისაუბროთ. პირველში დიაბეტიანი პაციენტს რეგულარულად უკვე რეკომენდაციის სახითაც აქვს, რომ უნდა ჩაუტარდეს მთელი რიგი გამოკვლევები. ერთ-ერთი ასეთი არის კრეატინინის სისხლში არის შარდის საერთო ანალიზი და ასევე ერთ-ერთი ადრეული მარკერი დიაბეტის დროს თირკმლის დაზიანების არის შარდის ანალიზი, ასევე სპეციფიური ტესტი, რომელსაც მიკროალბუმინურია ეწოდება. დღესდღეობით მეცაც გეტყვით, რომ ეს ტესტი მოწოდებული არის არა მარტო დიაბეტის მქონე, არამედ ჭარბწონიანი ჰიპერტენზიის ან პრედიაბეტის მქონე პაციენტებშიც კი. ანუ უფრო ადრეულ ეტაპზე ხდება დიაგნოსტირება თირკმლის დაზიანების, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ საჭიროების შემთხვევაში სათანადო მკურნალობა ჩატარდეს, ანდაც უფრო გაღრმავდეს კვლევები და უფრო ხშირი მეთვალყურეობის ქვეშ იყოს პაციენტი. აი დაახლოებით რა პერიოდში ერთხელ არის მიზანს შეწონილი, რომ ვაკონტროლოთ, რომ თქვათ არ გაგვეპაროს და არ აღმოჩნდეს პაციენტის მსგავსი პრობლემის წინაშე ანალიზების ჩატარება, რაც თქვენ ჩამოთვალეთ? რეალურად თუ თირკმლის დაზიანება არ არის აქამდე დაფიქსირებული, საშუალოდ 6 თვეში ერთხელ
maximum celeța certhal mizanșețon elia turat cum unda da pixir da uco ei mizda mihedut ra etapze aris da zieneba uco eșe sapa misatari șeidze bas cos o teori șeile bas samtua certhal gacnia im etapze diagnostire bis etapze ra stangua cu sacme. Așa că pia, da, albat sunt colase ca interesat, sunt curnalo biscze, pi, rogor de bes medicamentul, da, tu, scoate pișare, biaris, ucoloțe, da, gindeba, cu atrag, nici nu-i problema. Rad, cum am dat pirul, și se va afla, rad, pro adreul, da, zahteba diagnostireba, mi tu pro, car chi prognozul, mai ce ne beligog, se pirul, da, ze auțile beliere, glicemia, nu sis, și șacari, o scoregire buli, asit pacient, da, sunt condatate, reulit neva, da, stabilo rebuli. Medicamente tratamente sa surelia, tu se tu magali ardere ulit nevapt. Ne ce ceva ușurat medicamente. Aris carcolic copii magali cat este tiaris agef inhibitor epi ar blocare epi romelivit paralelurat. Ne visa corecție tăci ane vânda diabeti an paciente epi nefroprotectora aris micneule. Da se vei aris ahali taopis medicamente epi romelivit ziri tădat diabeti an paciente epi camoi ane băsave romelivit ase vei aris nefroprotectora epi. Ce se va misa și se obgavim Europa, adreul e takze, ceansa hthoura bisce stanertet, glicemis corecție stan, schotășeris minde, congratul e takze, ceansa hthoura bisce si umarelo dietit, zalien dit, da debit, gavlene sahten, stirkumnis funcții srogor, ce nerciune bași, zokșem hoși, irikit, coregire bașitski. Ca să găbeați, când ai salvat asta, tu ai jansa, ca să robiți asta, da, ușua ta e rocurșe guzlia, ta uite na uite silot, diabetorim, nepropatia, ai prevenții zgzebiala, te-ai stertirat sa agnișne, te-ai suprot la drum cu sau rut, am stand ca și rebit, prevenție. Irul rickship, pacientii factori sa contidia, nu? Rocurski ședele sunt pacientii, ro echim taner tat glicemia, moața stricos, chatul lui Trump, irul inabigit, iar cum stați și cadat cum le Bicioni sunt hoși. Oni scorecția surceut, titmi scolo pacienta ninișneba umarelo dieta, rața se uit, nevis corecția și guahmareba, unda i hos tamba hos categoriul liuari, alcoholic minimum de pacti ura duari, saciro. Da, ideea vertical în Europa. Imis de camera, medicamente, și șezgotul lui Vart, ce înseamnă că-ți hora pisesit, pevri ramis prevenția și guitlia. Ise, pirul rixi, glicemia, risc amcoani, arteriul, ce nu-i corecția asta nertat. Când gândesc că mi-s asat cu atât să lovesc drosta, ahlat, sunt tu știi sau pret zo gândesc prevenția, zic magram, eteris polos mai ce mai jam, vlad, kida vei să cu atât, aici ce vei da recomandație, vei ce ai smenel, să rasur ce vrei, ai mat visat cu ea, cu heptes problema, an mat visat țara, ahlat, magram, asat cu atât riski, ari si mislum, și să-ți lepelia ca nu-i tartes, diabetori, nepropatia, rar ce vei da recomandație, smis ce vrei, ami ce vei jam, treaba de ce vrei. Mat ce visat acus diabetitat genilit, sabet neologer tirkumis dazianeba ar aris regularulat chardi saerto analizis creatininis periodula tirkumis ultrabgeris kontroli aseve rogorc uko agnishne specifiuri testi mikroalbuminuris gansazvrat kholo matchi vistenats uko diagnostirebuli aris amatu imkharis khis tirkumis dazianeba specifiuri mqurnalobis chatareba da regularuli analizebis kontroli rats jasakh tskhorobis tsestan ertat sakmod dadebit gavlenas axtans tirkumis funcții, da, tirkmis datul obiect funcție și. Răce, heba, ușual, tu rame perioadă, tu ar să-l rame de hanși cei ertrașei, le-am dat, când visat sa axu cu edat genilu, agniș nu le analize bicai daros. Recomandații, tu ar să-l stai rame de hanși ertrașei. Din gama din are, șei trebuie să-i costu așa ertrașei, le-am sam tu așa, deși le-am intervalul uproditit, da, hlobit, extrem de ski gaiser, da, scacnia, rastangua, sim moment ce sa acum. Visați cu atât ara, cu atât obrotare de diabet, de general, da. Recomandire buliari, să am analize pisca ca teba creatinini, și ar disert o analize microalbuminuri, tuțilari, cargeba, de tirple sotrapera. Ca să cheie, Didi Madlova, să acum ți-a interesat ce vii tu, să dați un volum, să aliam pe urs, să ați uhep simptom diabetic, să ești piruelii aris, să am tuharod, am dat de pe șoris romenți, ca o celebulia sa cartoloși, dar am atos sa cartoloși, da.
Dar cum am văzut, zălian beus de aici mare bădat, cu ei nimic de pus ce obi, mătlo băgi de avertel. Drorum camuna xeta, am văzut cei care studiau și mai cei care smenel și abaxedem. Tom, trebuie să le cei care dat semis tema gătat, diabetul, nepropatia, sau gătat traseț de bara, raiț osmas, rog să vedem diagnostica, prevenții, scuzeu sau probe de am de spus că îi trebuie să cei care se teșii pasu xopte, că lingam met hormonis mier, mătuauli, echimi nepropologia neșiamanat. Mătlo bane, dacă am știut obi, n-a xamtis. A xamtis mătlo. Ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.